მინდოდა რომ დავსწრებოდი ყვარლის მუნიციპალიტეტის გამგეობის ხდომას, ამის შესახებ საქმის კურსში ჩავაყენე გამგებლის მდივანი. როდესაც შევედით სხდომათა დარბაზში, შემოვიდა ძალიან აგრესიული გამგებელი მუნიციპალიტეტის ბესიკ ზანდარაშვილი და გვითხრა, რომ ვერ შევძლებდით სხდომაზე დასწრებას, ვინაიდან იყო დახურული. მე ვკითხე, რომ რატო იყო დახურული და რა ხდებოდა, რამე საგანგებო სხდომა თუ იყო, რადგან ამის შესახებ მე განცხადება ვერ ვნახე, ვერსად ვერ მოვიძიე და არც არავის მანამდე არ უთქვამს. მან მითხრა, რომ მოკლედ ვერ დავესწრებოდით ამას, რადგანაც გამოაძევა აი ხელის, ასე ჯიკავ-ჯიკავით გამოაძევა, შეიძლება ასე ითქვას, ოპერატორი. მე კარი გავაღე და ვთხოვე ოპერატორს, რომ შემოსულიყო და სხვათა შორის კარს მიღმა გვაყენებდა შეურაცხყოფას, რომ ვინ ხართ თქვენ, ეს ძალიან გათავხედდით, დიახ, გამგებელი. ამის შემდეგ მე რო კარი გავაღე, ვერ ვხედავდი რა ხდებოდა ჩემს უკან ისეთი გადაადგილება მოხდა წამიერი, მომკიდა ხელი, ესე ხელებში, მან და მისმა მოადგილემ გია ცინცაძემ და ესე კართან ესე მომაცურეს, შეიძლება ასე ითქვას, და შემდეგ კარი ისე მომახურეს, რომ ბათქაში ჩამოცვივდა. კარის ჩარჩო.